am variantit na pot verica ce Concertis dacăbam de ramdenim ets utitatre patara gurjanelebi gamkherebas gadian. Khmtsvanelisgan ramdenim rchevas iqeben da scenaze gamosasulalad emzadebian. Dghemandeli dghe matvis mnishvnelovania, ramdenim dgheshi festivalze miemgzavrebian. Miemgzavrebit Evropashi, kerzot Cehoslovacia, Germania, sadats Pragaši tardeba Josef Bratelis sakhelobis konkursi festivali. Ეს უკავშირდება 75 წლისავს რატილის იუბილეს. Ქვია ფესტივალს არწივები კავკასიიდან. Ესე იგი ჩვენ წარმოადგენ ჩვენ ფოლკლორს, ასევე ბევრი მონაწილე არის სხვადასხვა ქვეყნიდან და ვეცდებით რომ გავართოთ თავი და კარგად წარმოაჩინოთ ჩვენი ფოლკლორი და ჩვენი კულტურა. Ევროპაში გამგზავრებამდე კი კონცერტს თანამემამულე გურჯანელებს უტარებენ. Საბავშვო ანსამბლი გურჯანი 2012 წელს ჩამოყალიბდა. Მისი შექმნა ცნობილი ლოტბარის სახელს ილია დათუაშვილს უკავშირდება. Სცენას პატარა გურჯანელები უფროსებსაც უთმობენ. Ამ ანსამბლის არსებობა 4 ათეულ წელზე მეტს ითვლის. Გამორიცხულია კონცერტის შემდეგ დარბაზიდან გამოსული მაყურებელი ცუდ გუნებაზე დადგეს. Ბავშვები თავიანთი ემოციური ნამღერითა და სუფთასულით ყველას უმტკიცებენ, რომ ქართული ხალხური სიმღერა უკვდავია. Შესანიშნავად ღერიან ბავშვები. Ai martlas izgnoba, ești surneli, halhuri, simgheri, sunt matșie surlebași, imau drumul, dar ai profesiul lui Unarebi, romeli, scena de gomba, circdeba, eset, aset cu mat, sakma, otak, ce tu se boli, matia, sakistuis, asta oare este ce bine bavșubat, gherian, bavșubura, da, izalem bișolovania. Estra minișnelovania, imitat romp irvelat gamoica, ansabul curgeanistiski. Guntus uamravim hartam cerigavs, ertertim mamuka hazaratia, romeli, mudam zadaris, mati popularizații, tuis ola perigaigos. Ახორის სიმღერები იცით რომ არის ერთ-ერთი ძლიერი და დიდი ნაწილი ხალხური სიმღერების. Ჩვენ მხარდაჭერას უცხადებთ და თანამშრომლობთ ამ გუნდთან და ამით პატარა წვლილი შეგვაქვს, ასე თქვა, ამ ძალიან ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. Პირველი საერთაშორისო ფესტივალი კავკასიური არწივები ანსამბლ გურჯაანის მონაწილეობით გაიმართება. Ჩვენ კი ის გადაგვჩენია ჩვენს პატარა არწივებს წარმატება ვუსურვოთ და იმედი დავიტოვოთ რომ ისინი გერმანიასა და პრაღაში აუცილებლად გვასახელებენ.